კაპაკიდან იწება გამოჭრა. მე მაქვს ისეთი პროფესია, რომელიც ჩემი ხობიც არის და სამსახურიც. მოდიან, ნახულობენ, უყვარდებათ, მსახურობენ. ვეტყოდი რომ მოვიდნენ და იმსახურებდნენ. სამხედრო ოფიცრის ოჯახში გავიზარდე. Da, ბავშვობიდანვე მქონდა ასე რომ ვთქვათ ნიადაგი იმისათვის, რომ ჯარში წამოვსულიყავი. Მაგრამ ის რაც აქ დამხვდა და რანაირადაც შევიცვალე, ამას ნამდვილად არ მეგობრობდი. წელს გამიხდება 20 წელი უკვე რაც თავდაცვალებში მსახურობ. Ჩემი სამხედრო განათლება დაიწყე გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში, სადაც ოფიცრის მოსამზადებელი კურსები გავიარე. ძირითადად მიწევდა სასწავლო დაწესებულებაში მსახური. Თავიდან სერჟანტთა აკადემიაში, სადაც ხედავდი როგორ სწავლობდნენ და ვითარდებოდნენ სერჟანტები. Დღეს კიდე უკვე ხედავ საწყის საბრძოლო მომზადების ცენტრში ნულიდან როგორ იწყებენ სამოგჯერ სამოქალაქო პირები და როგორ ყალიბდებიან ისინი სამხედრო მოსამსახურებლად. Სამოქალაქო პირი, რომელიც აქ მოდის სრულიად განსხვავებული მოტივებით, საბოლოო ჯამში აქ ერთი რაღაცა აერთიანებთ. Ამ საწყის საბრძოლო მომზადების განმავლობაში ისინი სწავლობენ ერთმანეთს. Ისინი სწავლობენ თავდაცვალების ღირებულებებს, ქვეყნის ღირებულებებს. Იძენენ უამრო მეგობარს და ატყობენ ნენელა, რომ ეს უბრალოდ ხელფასის მისაღებად სამსახური არ არის. Რვა კვირის თავზე თვითონვე ხვდებიან, რომ აქედან იწყება გამარჯვება. Გამარჯვებას პიროვნება სწავლობს აქედან ჩვენი სერჟანტ ინსტრუქტორების წყალობით, ჩვენი ოფიცრების წყალობით, იმ პირად შემადგენლობის წყალობით, ვინც წორთვლიან და ასწავლიან ამ რეკრუტებს. Ამას არ აკეთებენ არა მარტო თავიანთი ცოდნით ჩატარებული ლექციებით, არამედ პირადი მაგალითით. აი თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მე მაქვს ისეთი პროფესია, რომელიც ჩემი ხობიც არის და სამსახურიც. იმ ბონუსით, რაც კიდე აქ ხდება, თუნდაც კარიერული წინსვლა, თუნდაც ნებისმიერი სოციალური პროგრამა, რაც განხორციელდა, და ის სიტყვები, რომ ყველაფერი საუკეთესო ჯარს ცხადია. ეგეთი სკეპტიკური ხალხი ყოფილა გამოსასინჯად მოსული აქ და დღეს ერთ-ერთი მოტივირული ჯარისკაცები არიან. მოდიან, ნახულობენ, უყვარდებათ, მსახურობენ. ვეტყოდი რომ მოვიდნენ და იმსახურებდნენ.